დღეს ტრევორი დაანგაბრაზებულია. დედამიწაზე ის ყველაზე დაჩაგრულ ადამიანად გწნობს თავს, რადგან მისმა ძმაკაცებმა მას კონტენტი მოპარეს და მისი მოფიქრებული იდეით დაიწყეს ფულის შოუნა. ტრევორი დღევანდელ ვიდეოში უფრო მოტივირებულია, რომ იპოვოს ახალი და ძალიან მაგარი სპორტული მანქანები, შემდეგ ისინი მოიყვანოს გადმოტოვში და ძველებურად გააკეთოს. ხოლო დღეს მისი მისიაა, რომ იპოვოს ყველაზე ძვირიანი მანქანები, რადგან მომდენო ვიდეოებში ფრანკლინმა და მაიკმა ვერ შეძლონ უფრო ძვირიანი მანქანების პოვნა და ტრევორზე დიდი ფულის გაკეთება. რადგანაც დღეს გვინდა რომ იპოვოს ძვირიანი მანქანები, პირველ რიგში უნდა წავიდეთ გეტოზე. გეტოზე არიან განგსტერები და განგსტერებს ეყოლებათ 1-2 მოპარული და ძალიან ძვირიანი მანქანა. ოკეი, დავიწყეთ ახლა ძებნა და ერთი წამით ტრევორ დავიჯერო პირველი მანქანა უკვე იპოვე? რაღაც არ მგონია ეს ზვირიანი მანქანა იყოს და მოდი შევეშვათ ეს ფრანკლინმა და მაიკლმა იპოვონ. თქვენ ჯობია რომ რამე უფრო ზვირიანს დავადგა თვალი და ჯართები ამას დაუტოვოთ. დავიჯერო გეტოზე განგსტერებს ერთი მანქანაც არა ყავთ. სანმე მიგდებული ან მიტოვებული? მოდი აბა ერთი ამას ვკითხოთ. ჩენს მასტაროვა, სანმე რამე დამწვარი მანქანა ხარ გეგულება? ჰა? დამწვარი მანქანა კი არა, მოუსვი ხა გინდაში მაიმუნო შენ. დანაჩამარ ტყამან, ამას უყურე რა დღეშია. ტრევორ ეს დაჯახი სად გაჩიდეტო? ტიპი იმენა პირველ ყოფილის დაჯახით მოძრაობს. მოდი აბა ერთი ხებში ვეძებოთ მანქანები. აქეთაც არაფერი და ერთი წამით გონი რაღაც ვიპოვეთ. ბიჭო გუბა, რამე იარაღების მაღაზია ხო არის? CS:GO ფასტის ისე მარაგჭირს გაიხედე უკან. და რეგისტრაციის დროს 1 დოლარს ჭუხნია. გაღიდგარე ბიჭო. მოკაცრავად ერთი კალაშა მომეცით, ერთი კარაბინი და ორი აფეპე. ერთი ეს კალაშა მომეცით რა. ეხო გეუბნებოდი შეჭი მაგარი მაღაზია თქო. გადადი ახსარებში ბარა პირველ ლინკზე, გამოიყენე ჩემი პრომო კოდი სარქუა და მიიღე 1 დოლარი CS:GO ფასტის ანგარიშს. ოუ, ეს რა არისო? მიტოვებული და აფეთქებული დრაგსტერი ნოვა. ტრევორ, მგონი შენ დღეს არ ხუმრობ. იმედი მაქვს ეტიკეტი არ მეშლება და ეხლა ამანქანას აქედან რო ამოვათრევთ, დრაგსტერი ნოვა დაგხვდება. ოპა, ეგ არისო. ეგ არის ტრევორ. დრაგსტერი ნოვა აღმოაჩინა, რომელიც სულ მცირე 100,000 დოლარი ღირს. ეხლა კი სანამ გეტოს კომანდამ დაგვინახა რომ მაგათ ნაგავს ვიპარავთ, ჯობია მოვხიოთ აქედან ოღონდ. ტრევორ კაირა. ისე გიფიქრიათ, GTA 5-ში რო გადმოტორსი არ არსებობდეს, ჩვენი ეპიზოდები როგორი იქნებოდა? მაგრამ ეხლა მხოლოდ ერთ რამეზე უნდა ვიფიქროთ, როგორია ეს მანქანა სინამდვილეში. და ისიც, სოფლიოში ყველაზე მაგარი დრაგსტერი მანქანა ტრევორის ხელშია. მოდი ცოტა დავატუნინგოთ და ვნახოთ, როგორია რეალურად გზაზე, მაგრამ როგორიც არ უნდა იყოს, ვიზუალი აქ რაღაც ისეთი. სულ არ არის საჭირო ეს მანქანა რაღაც სასწაულაჩქარი იყოს, მაგრამ აჩქარება ნორმალური აქვს, ოღონდ დაკიდების სისტემა არა. ნუ რაც არ უნდა იყოს, დაკიდების სისტემაზე ეთყობა რომ მაინც ძველი მანქანაა, მაგრამ ერთი ხوار დაგვეზანოსებინა. ოუ, ერთი აქ ზანოსი გააკეთე, წავიდა, გენაცვალე, кайხარ, ეგ არის შემოვედით, მაგრამ არა, ეს პროსტა სატასაო მანქანა. უბრალოდ მაღლებში ნახეთ რას მიდის. ილად გადავრჩით. აქ არაფრინდი, თქოთა. ოუ, როგორ აფრინდა ბიჭო. მიმიკარავს დომენიკ ტორეტო, ოღონდ ეს არის დომენიკ ტრევორი. ეხლა უნდა გადრიფტოს, ეხლა უნდა შედრიფტოს. დრიფტი და მანახე ტრევორ. არა, ტრევორი დრიფტის იმენა აზრზე არა. მოდი ეხლა ჯობია რომ ეს მანქანა დავაყენოთ ტრევორის პარკინგზე, სადაც ის იქნება უსაფრთხოდ. შემდეგ წავიდეთ ისევ ჩვენი ევაკუატორის სანახავად და მოვძებნოთ უფრო მაგარი და უფრო ძვირიანი მიტოვებული მანქანები. მოდი რადგანაც პირველი მანქანა მწვანე ბანდის ტერიტორიაზე ვნახეთ, მომდენო მანქანა მოვძებნოთ იასამნისფერი გენგის ტერიტორიაზე. როგორც ვიცი, მაგ ბანდას უფრო ბევრი ფული აქვს და დარწმუნებული ვარ მათ ტერიტორიაზე უფრო სპორტულ მანქანას ნახავთ. ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს, ჩანს უბრალოდ მათი გაკეთებული მანქანები და ერთი წამით. არა, შობით არ მესროლოთ. ტრევორ გაიკეცი. აი, ეგ არ უნდა გაიკეთებინათ. მოდი თქვენი, რა გინდათ ჩემთან? ჩემთვის უბრალოდ მანქანების საპოვნელადა ვარ მოსული. იარაღი ჩემთან არ უნდა ამოგიღოთ. ესეთი უצინარი კაცი როგორ გააბრაზე? ეს ნახეთ, საცოდავად რას აკეთებს. მოდი ბიჭო, აქ საზგარ ვიღარ. ესეც ესე მთელი იასამნისფერი ბანდა ამობუგეთ და ეხლა შეგვიძლია ვიპოვოთ მანქანა, რომელიც უკვე ვიპოვეთ. ეს რა მანქანაა თო? არ მითხათ რომ ეს ის მანქანა რაც მე მგონია. ხო არ გადა Nissan GT-R-ი ვიპოვეთ თო? დროზე მოვაყენოთ ახლა აქ ჩვენი ევაკუატორი, სანამ ამათი ძმაკაცები მოვიდნენ და ჩვენი ახალ ადნაპოვნი Nissan GT-R-ი წავიყვანოთ გადმოტორში. ოუ, თან ახალი GT-R-ი. აი ეს უკვე მესმის და ძალიან მაინტერესებს ეს მანქანა სინამდვილეში როგორი იქნება, იმიტომ რომ GTA 5-ში მხოლოდ ძველი Nissan GT-R-ები ყავს ნატარები. ამიტომ ჯობია რომ გადმოტორში დროზე შევიყვანოთ და დროზე ვნახოთ როგორია ტრევორის ახალი Godzilla, რომელიც არ ამგონია რომ ტრევორმა გაყიდოს, იმიტომ რომ ზერსკესია. ამას შეხედეთ რა ლამაზი
მაღაზი ყოფილიათო. იმედი მაქვს ტუნინგდება. ენჯაინი ბოლომდე, ბრეიკი ბოლომდე, ტრანსმიშენი ბოლომდე. ფერი დავაყენოთ. აი ეს. ამ წლის GTR-ში ყველაზე მეტად ეს ფერი მომწონს და ეხლა ვნახოთ როგორია გზაზე. ვაი მე რა სიმპატიური მანქანაა, ბიჭო. ეხლა საერთოდ არ მაქვს სურვილი რომ ამ მანქანაში ჩავაჭირო. პირიქით მინდა რომ ვიტასაო ძალიან ელა და აბსოლუტურად ყველა გამრული ჩემ მანქანას მიაშტერდეს. და რა, აუ აუ კაი რა აქვს სულ როგორ უნდა واردებოდე ტრევორ? აა გადარჩი გეხვეწები და გასტორდი გეხვეწები გასტორდი. ვაი მე არა არა არა. გადავრჩით. მანქანას არაფერი არ ჭირსო. არ მითხათ რომ ჩვენი GTR-ი არის ბრონირებული. კომენტარებში დაწერეთ დოდესმე ბრონირებული Nissan GTR თუ გინახავთ ან თუ გაგიგიათ. 200 280 და 300-ზე კეტავს. Ну, араушос, араушос. მეტი ჩემედრით არც არის საჭირო. მოდი ახლა ესეს დავაყენოთ Dragster Nova-სთან, აი ესე ლამაზად და წავიდეთ მომდენო მანქანის მოსაპარად, რომელიც Trevor ფიქრობ რომ ისევ გეტოზე უნდა ვეძებოთ. მოდი ამჯერად მივაკითხოთ სომხების მაფიას, რომლებიც იბარებენ ჯარტს და დარწმუნებული ვარ მათ საწყობში ერთ რაიმე მაგარ მიტოვებულ მანქანას მაინც აღმოვაჩენთ. Auto Demanter, რაღაც ეგეთი აწერია და უეჭველი აქ რაღაც მანქანა იქნება. ოუ, მანქანების პონელები 64, მიტოვებული ტანკი, მიტოვებული ავტობუსი, რაღაც მანქანა, მაგრამ არ ამგონია რომ კაი იყოს. აა, აქ ისევ რაღაც ჯარტები, ერთი რაღაც ახლად დამწვარი მანქანა. გონი რაღაც ვიპოვეთ, მაგრამ ხადაო, გოლფი. რევორ დღეს ენგინო და რაღაც ზვირიანი მანქანები გეპოვა. და გოლფი იპოვე ბიჭო? არა და ამის მეტი აქ წესერი არაფერი არა. ე, რა გაიწყობა. იმედი მაქვს ეს ის გოლფია მე რომელიც მგონია. მოკლედ ვინც არის ეს მოდელი გოლფები მიღდავებით. გოლფების გადაკეთება შეიძლება სასწაულ დრაგსტერ მანქანება და იმედი მაქვს ეს ზუსტად ის დრაგსტერი მანქანა რომელიც მე მგონია. რაღაც სასწაული მანქანების საპონელა წამოხვედი და გოლფი შეგრჩა ხელში. ეს რა არისო? GTVR6. რა მანქანა ესა? ძალიან ჩქარი არ არის, მაგრამ გოლფის კვალობაზე არა, არა, გოლფი რო 270 წავა აშკარა ძალიან ჩქარია. გონი ზუსტად ის ისუათი გოლფი აღმოაჩინეთ რომელიც გვინდოდა. ნუ ეხა რაღაც სასწაული არ არის, მაგრამ კუც ვაი მე რა გავაკეთეთ? უც რაღაც ასაულად იგდებს. ეს გოლფი ჩემთვის საინტერესო არ არის ხო და მირჩევნია თავის ძმა ბიჭებს, აგერ GTR-სა Dragster Nova-ს გვერდით მიუყენო. ნუ ცოტა სასაცილო დასანახი კია მათთან ეს, მაგრამ ვისთვის როგორ? გოლფსაც ფანები ყავსო? მე პირადად ეხლა ამ გოლფს სიამოვნებით დავჭდებოდი. ზვირიანი მანქანების პონა რო არ მინდოდეს დღეს. ოკეი, გეტოზე ხო რაღაც განსაკუთრებულს ვერ პოულობთ. მოდი წავიდეთ ჩილიაძე. იქნებ ჩილიაძე ვიღაც მდიდარს, ვილაზე რამე მანქანა დაეწვათო. ფიქრობ რომ GTA 5-ში არც ეგაა გამორიცხული. აკ ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს, არც სახლის ეზოებში, არც ამ სახლის ეზოში. რა ხდებათო? დავიჯერო GTA 5-ში ვინმე მდიდარს მანქანა არ აუფეთკდა? არც ამ garaში არაფერი ჩანს. რევ ორგონი ჩილიაძე დღეს სუტყვილად მოведით. აი ერთ ზამით ეს რა არის? ესეც რაღაც გოლფისნაირია რა. რამე ზვირიანი გვინდა ტრევორ. აი აგერ რაღაც დამწვარი მანქანებია და ოო! ეს რას ხედავს ჩემი თვალები? არ მითხრათ რომ ეს ნამდვილი ბუგატი დივოა დამწვარი. გონი ფრანკლინმა და მაიკლმა რაც ერთად იშოვეს მხოლოდ ერთი მანქანიდან იშოვი მაგდენს. ხუარ ხატაო, ბუგატი დივო GTA 5-ში. აი ტუზის დაცემაც მესმის. ხო ტუზის დაცემა ქვია მაგას. ეხლა რაც შეიძლება მალე მივიდეთ გად მოტორში გავაკეთებინოთ ჩვენი ბუგატი დივო. იმედი მაქვს რომ რეპლიკა არ არის და ეს არის ორიგინალი ბუგატი, იმიტომ რომ ცოტა დაუჯერებელი რამ არის. ბუგატი GTA 5-ში დამწვარი და მიგდებული. აი ჯერ ესე არ გამხარებია მანქანის გად მოტორში მოყვანა და 1 2 და 3 არა რეპლიკა ნამდვილიათო. აი ნაპონი მანქანაც მესმის. მოდი ცოტა დავატუნინგოთ ყველაფერი აბსოლუტურად ბოლომდე. თან ხوار შეგვიღება? აი რაფერი მოუხდება ჩვენს ბუგატს? რაფერი დავაყენოთ მირჩიით? მოდი იყოს მატოვი შავი, მეორე ფერიც იყოს მატოვი შავი. ჩუშები დავბუროთ ბოლომდე და ნახოთ როგორია ჩვენი ყველაზე შავი ბუგატი და ვაი მე რა ლამაზია. ამას შეხედეთ რამ ხეცი და რამ ყვლელიათო. თავისი auto spoilers, რომელიც დატორმუზებისას იხრება და ნახოთ ჩვენი 1800 ცხენის ზალა როგორია, ვაი მე 400 ეგრევე. ტრევორ მგონი ეს მანქანა შენთვის არ არის შექმნილი და ჯობია ეს მანქანა ახლა წავიყვანოთ Drag-ზე და იქ ნახოთ როგორ დადის ჩვენი Bugatti სინამდვილეში. ოუ! რასაკეთებს ჩემი ხუარღადაო? 200, 300, 400 და 450-ზე ჯობია შევაჩიროთ. მის უკან ფარებში ხედეთ, ბიჭო რა ლამაზია. აი ესეთი ლამაზი ფარები რომელ მანქანას აქვს?
ვინმე მეტყვით. ძალიან ძერს კი გამოვიდა და ამ ბუკაც მინიმუმ 50 მილიონად მაინც გავყიდით და ფრანკლინ და მაიკლი კიდე 5 მანქანას ვერ ყიდიან 50 მილიონ დოლარში. მოდი ახლა ესეს დავაყენოთ ჩვენს უძერსკეს garaში და ვფიქრო რომ ჩვენი ავტოპარკი დღეს საკმაოდ მიმზიდველად გამოიყურება. ყავს ყველაზე სწრაფი და ყველაზე ძვირიანი ჰიპერკარი, ყავს საშუალო კლასის სუპერკარი GTR-ი, ყავს ძალიან ძველი სუპერკარი Dragster-ი, ნუ ახლა უკვე muscle car-ია და ყავს საშუალო კი არა და ნორმალური ფენის ადამიანის Dragster-ი Golf-ი და ყავს აქ Trevor-ის რაღაც ჯარტი მოტოციკლეტი. საერთო ჯამში ფიქრობ ძალიან მაგარი ეპიზოდი გამოგვივიდა და ბუგატმა ყველაფერი დააგვირგვინა, იმედ მოქვს მოგეწონათ 5000 like-ზე. გამოვა Michael-ის ეპიზოდი, რომელიც შეიძლება რომ Trevor-ზე უკეთესი მანქანები პოვოს და დაწერეთ კომენტარებში რომელი მანქანები პოვოს მან და დააჭირეთ წითელ subscribe-ს, რომ არ გამოგჭირდეთ მომდენო ვიდეო. ჯიგრები ხართ რომ იყურებდით და აბა ჰეი და აბა ჰოთ.